გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. კრასნოდარის მხარეში წყალდიდობასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. საგამოძიებო კომიტეტის განცხადებით მოზღვავებული ნალექის დროს ნებერჯაევსკის წყალსაცავზე წყალი გამოუშვეს, რაც შესაძლოა წყალდიდობის მიზეზი გახდა. ბოლო ინფორმაციით სტიქიის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 150-ს აღწევს, ათობით დაშავებული კი საავადმყოფოებშია გადაყვანილი. სტიქია სულ 12000-მდე ადამიანი დააზარალა, დაბრუნებულია 13000-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამდრომდე შუქისა და გაზის გარეშე რჩება. ივლისი გლოვის დღეთ გამოცხადა სტიქიის ზონა პრეზიდენტმა პუტინმა მოინახულა. რუსეთის საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარეს თხოვე, რომ ჩამოვიდეს და პირადად შეისწავლოს ადგილობრივი ოფიციალური პირების კმედებები. თხოვთ მასთან ითანამშრომლოთ იმის დასადგენად, თუ როდის გააფრთხილეს მოსახლეობა მოსალოდნელი სტიქიის შესახებ, როდის უნდა გაეფრთხილებინათ და ვინ რა გააკეთა. დიდი ბრიტანეთის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში კი წყალდიდობისთვის ემზადებიან. უელსსა და შოტლანდიაში გასული დღეღამის განმავლობაში ერთი თვის ნალექი მოვიდა. ძლიერმა წვიმამ მდინარეების ადიდება გამოიწვია. რამდენიმე რაიონში მეწყერი ჩამოწვა, შეფერხებულია საავტომობილო და სარკინიგზო მიმოსვლა. ადგილობრივი მოსახლეობა მოსალოდნელი წყალდიდობის შესახებ უკვე გააფრთხილეს. მეტეოროლოგიური პროგნოზით უამინდობა მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე კიდევ ერთი კვირა გაგრძელდება. ლინჩის წესით გასამართლება ავღანეთში, ქაბულის, სიახლოვეს, პარვანის პროვინციის ერთ-ერთ სოფელში, ღალატში, ეჭვმიტანილი, ახალგაზრდა, ქალბატონი ჯერ აწამეს, შემდეგ კი საჯაროდ, სიკვდილით დასაჯეს. მკვლელობის ამსახველ ვიდეომასალას სააგენტო როიტერი ავრცელებს. შემთხვევის ადგილზე შეკრებილი სოფლის მცხოვრებლების ადამიანო ქმედებას შეძახილებით შეხვდნენ. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებით, მამაკაცი, რომელმაც ქალს ცეცხლსასროლი იარაღიდან თავში ხუთი ტყვია ესროლა, ტალიბანის მებრძოლია. ადამიანის უფლებათა დამცველები ბოლო წლის განმავლობაში ავღანელი ქალების წინააღმდეგ ძალადობის მკვეთრად გაზრდის გამო შეშფოთებას გამოთქვამენ. ის რაც მოხდა, შოკის მომგვრელია. მსგავსი დანაშაულის მიმართ ნულოვანი ტოლერანტობა უნდა არსებობდეს. ქაბულიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით მსგავსი რამ ხდება. ხელისუფლება კი ამ დროს დუმს. სავარაუდოდ იმ ქალბატონს შვილებიც ჰყავდა. მას თავის დასაცავად ერთი სიტყვაც არ უთქვამს. ჩვენ ქალებმა აუცილებლად უნდა ვიღონოთ რამე ამ ძალადობის შესაჩერებლად. მასშტაბური ანტისამთავრობო აქცია თელავივში. ათასობით ადამიანი ქუჩაში პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნეთანიაჰუს სამხედრო პოლიტიკის გასაპროტესტებლად გამოვიდა. დემონსტრანტები მრავალწლიანი პრაქტიკის შეცვლას ითხოვდნენ, რომლის მიხედვითაც ულტრამართმადიდებელი ებრაელი მამაკაცების სამხედრო სავალდებულო სამსახურიდან გათავისუფლებულები არიან. აქციის მონაწილეების განცხადებით, ყველა რელიგიის წარმომადგენლისთვის ერთი კანონი უნდა არსებობდეს. თებერვალში უზენაესმა სასამართლომ დაადგინა, რომ არსებული სამხედრო კანონი არაკონსტიტუციურია და ხელისუფლების კანონის შესასრულებლად ბოლოვა და 1 აგვისტომდე მისცა. ავღანეთში მომდევნო 4 წლის განმავლობაში საერთაშორისო ფინანსური დახმარების სახით 16 მილიარდ ამერიკულ დოლარს ჩადებენ. გადაწყვეტილება დონორმა ქვეყნებმა ტოკიოში კონფერენციაზე მიიღეს. ავღანეთის პრეზიდენტის ჰამიდ კარზაის განცხადებით, სამხრეთ ძირითადად ინფრასტრუქტურის აღდგენასა და სამუშაო ადგილების შექმნას მოხმარდება. ფინანსური დახმარების სანაცვლოდ ავღანეთის ხელისუფლებამ რეფორმების კურსი უნდა გააგრძელოს. ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა კი ქვეყანაში კორუფციის პრობლემის მოგვარებაა. უჩვეულო კონკურსი მოსკოვის ცენტრში. რუსი გოგონები ერთმანეთს მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი ცირბილში შეეჯიბნენ. 50-მეტრიანი დისტანცია კონკურსანტებს 9 სანტიმეტრიანი ქუსლით ისე უნდა გაერბინათ, რომ არ წაქცეულიყვნენ. დავალებას თავი ყველამ ვერ გაართვა, რამდენიმე კონკურსანტმა მსუბუქი დაზიანებაც კი მიიღო. პირველ ადგილზე გასულს ჯილდო 2500 ევრო და სერტიფიკატი გადაეცა.